ფსალმუნი დავითისა 33. ვაკურთხო უფალი ყოველსა ჟამსა, მარადის ქება იმისი პირსა ჩემსა. უფლისა მიერ იქოს სული ჩემი, ესმოდის მშვიდთა და იხარებდნენ. განადიდეთ უფალი ჩემ თანა და აღვამაღლოთ სახელი მისი მის თანა. გამოვიძიე უფალი და ისმინა ჩემი და ყოველთა ჭირთა ჩემთაგან მიხსნა მე. მოვედით მისა და განათლდით და პირსა თქვენსა არ აღცხვენეს. ამან გლახაკ მან ხმა ჰყო და უფალმან ისმინა მისი და ყოველთა ჭირთა მისთაგან იხსნა იგი. და იბანაკებს ანგელოზი უფლისაი გარემოის მოშიშთა მისთა და იხსნეს იგინი. განიცადეთ და იხილეთ რამე თუ ტკბილ არს უფალი, ნეტარ არს კაცი, რომელი ესავს მას. გეშინოდენ უფლისა ყოველთა წმინდათა მისთა, რამე თუ არა არს ნაკლულოვანებაი მოშიშთა მისთა. მდიდარნი დაგლახაკდეს და შეემშია, ხოლო რომელნი ეძიებენ უფალსა არანაკლულოვანნი იქმნენ ყოვლისაგან კეთილისა. მოვედით შვილნო ისმინეთ ჩემი, შიში უფლისაი გასწაო თქვენ. ვინ არს კაცი, რომელსა ჰნებავს ცხოვრებაი და უყვარან ხილვად დღენი კეთილნი. დააცხრვე ენაი შენი ბოროტისაგან და ბაგენი შენი ნუ იტყვიან ზაკვასა. მოიქეც ბოროტისაგან და ჰქმენ კეთილი, მოიძიე მშვიდობაი და მისდევდი მას. თვალნი უფლისანი მართალთა ზედა და ყურნი მისნი ლოცვასა მათსა ზედა. პირი უფლისაი მოქმედთა ზედა ძვირისაითა მოსპოლვად ქვეყანითსა ხსენებელი მათი. ხმობდეს მართალნი და უფალმან ისმინა მათი და ყოველთა ჭირთა მათთაგან იხსნა იგი. მახლობელ არს უფალი შემუსრულთა გულითა და მდაბალნი სულითა აცხოვნეს. მრავალ არიან ჭირნი მართალთანი და ყოვლისავე მისგან იხსნენ იგინი უფალმან. დაიცვნეს უფალმან ყოველნი ძვალნი მათნი და ერთიცა მათგანი არა შეიმუსროს. სიკვდილი ცოდვილთაი ბოროტ არს, ხოლო რამელ თუ სძულდეს მართალი უსჯულოებენ. იხსნე უფალმან სულნი მონათა მისთანი და არა სცოდონ ყოველთა რომელნი ესვენ მას. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.